Yo, ქალბატონებო და ბატონებო, რაშობით ხართ Kanye West-ის კონცერტზე? ნუ, ამ მომენტში მარკეტოლოგები იტყოდნენ, რომ ძალიან არა სახარბიელო დროს აქვეყნებ ვიდეოსო მიშაო, რადგან ზოგადად ისეთ დროს უნდა დადო ვიდეო, როდესაც არაფერი უფრო მნიშვნელოვანი არ ხდება, რადგან უფრო მნიშვნელოვანს მეტი ხალხი აქცევს ყურადღებას და შენ ვიდეოს ნაკლები ყურადღება ექცევა. თუმცა მე ძალიან ეჭვი მეპარება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი გამომწერები არ ხართ Kanye West-ის კონცერტზე და ამ ვიდეოს ყურება შეგიძლიათ. რადგან მართლა არ წარმომიდგენია მე ადამიანი მე მიყურებდეს და პარალელურად 5 საათი იდგეს დინამოს პარკინგზე იმისთვის რომ შევიდეს და ადამიანის სიმღერებს მოусმინოს. ამ საკითხის ახსნა მართლა ძალიან მიჭირს, რადგან რომ იყოს რაღაც თინეიჯერული კონცერტი, კი ბატონო 100%-ით, ნუ ეხლა თუ 16-17 წლის ხარ, რა თქმა უნდა, კაცო, კონცერტებზეც უნდა იარო, უნდა გაერთო, აბა რა უნდა აკეთო, მაგრამ ამ ბილეთების საშუალო ფასი იყო მეგობრებო სადღაც 600-700 ლარი, რადგან იწყებოდა 300-დან ადიოდა თითქმის 2000-მდე და თინეიჯერებს ნამდვილად არ აქვთ 600-დან 700 ლარამდე რომ კონცერტის ბილეთებში გადაიხადონ. ასე რომ 70,000 ადამიანი 70,000 ბილეთი გაიყიდა, მე მგონი რაღაც 6 წუთში თუ ნუ მაქსიმუმ მოკლედ 8 საათში რა. მაქსიმუმ 8 საათში გაიყიდა 70,000 ბილეთი. საშუალო ფასი 700 ლარი. აი ეს ხო არის ხალხი, რომლებიც გადაცილებული არიან აბსოლუტურ სამუშაო ასაკს, ანუ უკვე მუშაობენ, უკვე საკუთარი თანხა აქვთ და საკუთარ თანხებს ხარჯავენ იმაში, რომ წავიდნენ და იქ Instagram-ზე story გადაიღონ, როგორ დგანან ეს და თავისი ვიღაცა იდიოტკა დაქალი და მღერიან stronger than they don't like me, it only makes me stronger. რომ მერე 7 ლაიქი დააგროვონ და ვიღაცა თავისმა მესამე დაქალმა მიწეროს, რომ აუ როგორ მინდოდა მეც მანდყოფნაო. ეს ხო ამისთვის ხდება. თქვენ წარმოგიდგენიათ ადამიანების დეგრადაციის დონე საერთოდ? 30 და 40 წლის ხალხია მან 70,000 მართლა იმიტომ რომ არა აქვთ 16 წლის ბავშვებს 700 ლარი რომ ბილეთებში გადაიხადონ. აი წარმოიდგინე რომ 35 წლის გოგო ხარ, ორჯერ დაშორდი ქმრებს, ეხლა დგახარ იქ კონცერტზე, შენ დაქალთან ერთად ვიღაც ან ანანო ქვია, ან თეკლა ქვია, ან რაღაცა ტუსია ქვია, ან რაღაცა ეგეთი დაქალი ყავს, რომელთან ერთადაც დგახარ Instagram stories წერ, როგორ ზიხარ 278 B ნომრის მე-7 რიგის რაღაც თან რიგში. ფეხზე როგორ დგახარ და წერ შენ და შენი დაქალი ანანო ვიდეოს რომ work it, make it, makes me stronger. აი ამას. ჯერ ერთი პარკინგამდე ხორიგში იდგნენ, ანუ 4 საათზე გაიღო დინამოს ეზოს კარებები. 4 საათამდე თქვენ წარმოიდგინეთ, რომ კიდე იქ იდგა ხალხი, რომ ჯერ ეზოს კარების გახსნას ელოდებოდა და შემდეგ ეზოში შევიდნენ და 4 საათიდან 9 საათამდე მან იდგნენ ეზოში. და ეგ დადიან და რაღაცებს ათვალიერებენ, რომ აუ რა მაგარია და ფოტოებს იღებენ. და მოწყობილია კონცერტზე მოწყობილია ფოტოების გადასაღები ადგილი. თქვენ ხვდებით ამ ყველაფერს, ამ ფოტოების გადასაღებ ადგილში, არ ვიცი Google-ში ვერ ვიპოვე, მაგრამ აი რა უნდა იყოს, ხო, ალბათ რაღაც მაისურები იქნება, ან Kanye-ს ფოტოები იქნება უკან და შეგიძლია შენ დადგე ესე. მიდი გადამიღე. და უკან მაისურებია. და ესე დგები მაისურებთან, თითქოს რაღაც თურქეთის ისტანბულ ბაზარში ხარ და უკან Kanye-ს მაისურებია. ამ ყველაფერს აკეთებს 30 წლის და 40 წლის ხალხი. ჯერ გუშინ რო ჩამოვიდა, ეს კადრები მინდა გაჩვენოთ. გამოდის სასტუმროდან და ჯდება მანქანაში.
და ეს გახლავთ იმდენ სენსაციური მოვლენა, რომ ადამიანს ერთი 3 მანქანა თუ ერთი 8 მანქანა დაცვა დაყვება და ჯებირები აქვთ მოწყობილი, რომ ხალხი არ გადმოხდეს. აი უყურე, აი ეს ბავშვი არ ვიცი, ბიჭია, გოგოა, შორია ცოტა. ნუ რაღაცა პლაკატი დგას და ნუ გული დაწყდა, ჩამოუშვა, რადგან იქ ეწერა რომ რაღაცა ნუ ჩამეხუტე ან ფოტო გადავიღოთ, რაღაცა ეგეთი ან მოდი ხინკალი გაჭამბო, ჩემთან წამოდი პაპი და ჩემთან რაღაცა ეგეთი ეწერებოდა, ნუ ჩამოიღო. კი ბატონო, ბავშვია, არა უშავს ხა. მე მინდა აი ამ ადამიანს შევხედოთ, აი ამ ცხოველს შეხედეთ, აი ამას. აი ამ ცხოველს შეხედეთ, ბიჭო. რამხელა წვერი აქვს, რამ სიმაღლეა, 1 მეტრი და 90 კაცია. და ესე დგას ხელებაწეული ტელეფონით და უღებს სხვა კაცი როგორ გამოდის სასტუმროდან და მანქანაში როგორ ჯდება. და ამას აქვს ხმის მიცემის უფლება. აი ამას უნდა ჩამოერთვას აბსოლუტურად მოქალაქეობაც, ხმის მიცემის უფლებაც, კონსტიტუცია არ უნდა იცავდეს ესეთ ადამიანს. შენ თუ ზრდასრული ადამიანი ხარ, 30 წლის თუ ხარ და თუ დგახარ და ესე გიჭირავს ტელეფონი და უღებს სხვა კაცი როგორ გამოდის სასტუმროდან და მანქანაში როგორ ჯდება და ეგ განიჭებს ცხოვრებაში აი ისეთ ემოციებს, რომლებსაც ვერ დაივიწყებ და მერე შემდეგ გინდა რომ მეგობრებს გაუზიარო, რომ ნახე რა ვიდეო გადაუღე, ნახე კანიეს გადაუღე ვიდეო. ნუ პირუტყვი ხარ. გალიაში დასამწყვლევი პირუტყვი. ჩემი აზრით, აი დინამო სტადიონზე უნდა იყოს მხოლოდ ერთადერთი კონტროლი, რა, არც დრეს კონტროლი, არც რაღაცა იარაღების შემოწმება და რამე, უნდა იყოს ერთადერთი აი age კონტროლი, ასაკის. აი მაგალითად, მოდის ვიღაცა, ვეკითხები, რამდენი წლის ხართ? 16-ის, კი ბატონო, შევბრძანეთ. რამდენი წლის ხარ? 19-ის, კი ბატონო, შევბრძანეთ. რამდენი წლის ხართ? 40-ის. კი ბატონო, თქვენ აი იქით შევბრძანდით იქიდან. რატომ? მიდი, იქით შევბრძანდით, მედით და იქ უნდა იყოს, ანუ უნდა შეაგროვო ეს ყველა 40 წლის ადამიანები, რომლებიც 5 საათი რიგში დგანან ერთი ადამიანის სიმღერის მოსასმენად და შემდეგ გამოკეტო ვოლიერში, აი გრძელი ვოლიერი უნდა გააკეთო და ეს ბავშვები მერე ჩამოატარო, რომ დაათვალიერებინო, რომ ამათ თან ესროლონ რაღაც პომიდრები, კვერცხები ესროლონ, რომ და თან უნდა ეუბნებოდნენ, რომ მართლა აქ 5 საათი იდექი ერთი ადამიანის მუსიკის მოსასმენად? კი, 5 საათი. რამდენი წლის? 45-ის. თუ შენი და ეგრევე პომიდორი სახეში. პომიდორები უნდა რიგდებოდეს, ბილეთში უნდა შედიოდეს 4 ცალი პომიდორი, 6 ცალი კვერცხი ძმაო. 70,000 ადამიანი. ან ღმერთო გვიშველი, აი ვის უნდა დაველოდო 5 საათი? 5 საათი. აი კანიე ვესტი რომ უკვდავების წამალს ან უკვდავების რეცეპტს გვაძლევდეს იქ. აი მაქსიმუმ დავდგები 15 წუთი. გადავხედავ, ძალიან დიდი რიგია. 15 წუთის შემდეგ წამოვალ. ვიფიქრებ რომ ნუ რა უყოთ, მოვკვდები რა. 80 წლის ასაკში რა ვქნათ ხა. არ მიღირს რომ 5 საათი ველოდო. კანიე ვესტს, რომელიც უკვდავების წამალს მაძლევს. ესენი დგანან 5 საათი პარკინგზე. იმისთვის რომ work it make it stronger is story დადონ Instagram-ზე. და მე აქ პოლიტიკას და რაღაცებს განვიხილავ. რა პოლიტიკა? აი უნდა დავდო ხოლმე ყოველ ვიდეოში რაღაც ვაშლი და მსხალი და ვისაუბრო ეს ვაშლია, ვაშლი ოდნავ დაბალია ვიდრე მსხალი. მსხალს წაწვეტებული თავი აქვს. და აი 70,000 ადამიანი დადგება რიგში და მიყურებს. მოკლედ ვინც ახალგაზრდები ხართ კონცერტზე, რა თქმა უნდა გაერთოთ მეგობრებო. რა თქმა უნდა. მაგისთვის არის ეგასაკი, რომ ესეთ სისულელეები გააკეთოთ და 5 საათი რიგში იდგეთ. აი ზუსტად მაგისთვის არის 17 წელი და 18 წელი და 16 წელი, რომ 5 საათი პარკინგზე იდგეთ. ვიღაცის სანახავად, ზუსტად მაგისთვის. მაგრამ 40 წლის ხალხს რა გითხრათ, რითი გაგახაროთ მეგობრებო? ხვალ უნდა წახვიდეთ, სადღაც ბუღალტერი ხართ, საქართველოს ბანკში ან TBC ბანკში ხართ, თავარი ბუღალტერი, აკონტროლებთ რაღაც მილიარდობით გადარიცხვას და დღეს 5 საათი დგახართ, რომ იმას ქნათ, story დადოთ Instagram-ზე.
აი, ვოლიერებში ეგრევე რა. კოცნით მიყვარხართ, ახალგაზრდები გაერთეთ, ბებრებიც გაერთეთ, რა გიყოთ.